კოლეგებო, სადამ რეგისტრაცია ჩავატარებ, მაშინ მეც მინდა მოგმართო თქვენს და ჩვენს საზოგადოებას. მართლაც დაუვიწყარი საღამო ვაჩუქეს გუშინ ჩვენმა ბიჭებმა. კიდევ ერთი ოცნება აგვიხდა ჩვენ ევროპის ჩემპიონატზე გასვლის შემდეგ. ახლა უკვე მერვედ ფინალში ვართ. რაც იყო ბევრი თაობის, როგორც ფეხბურთელის, ისე გულშემატკივრის ოცნება, და ეს ოცნება გუშინ ჩვენმა ბიჭებმა, მწვრთნელმა, მთლიანად გუნდმა, ფედერაციამ და განსაკუთრებული სიამაყეა, რომ ლევან კობიაშვილი არის ჩვენი კოლეგა, ამ მოწვევის პარლამენტის წევრი.